აბა ვიღებთ იმ კადრებს, როდესაც აი ახალგაზრდა ბიჭებს მართლა წვიხებით ატკნდნენ ამართენ აპარატი. ჟურნალისტი ხარ? საიდან ხარ? გურიანიუსიდან. სახელი გვარ მითხარ? ნატო გოგელია. და ისა რამდენი ცენდნენ დაინახე? 5-6 ბიჭეს გაკავებული ყავდა სპეცრას აი რუსთაველის ჩამოსასვლელზე რა. ბენთა სასახლის წინ ჩასახლებში და ჩემ ვიღებნი მე ჩეულებრივად. მე წამართვეს აპარატი დამბრუნდა ციპრო გატეხე ტელეფონი წამართვა არაფერი აღარ შემჩა. მარტო მე კი არა, პირველი კავკასიურის ის. აი ეგერ მოდის, იმასაც არაფერი ალობს, კამერიდან ამოუღეს. კარგი, მადლობა.